დიდი მადლობა. ესე იგი, თავი არის ის, რომ არ იყოს ადამიანი დარწმუნებული იმაში, რომ მაინც და მაინც თავისი დანახული ქრისტე არის უზუსტესად და სწორედ. Სულ იყოს მზად იმისთვის, რომ ის იყოს მოწაფის მდგომარეობაში. Arazdos არ გახდეს ამ ხრი მასშტაბებელი. შეიძლება მასშტაბებელიც იყოს შეიძლება პროფესიითაც და საქმითაც და დასრული ადამიანის შემდეგ თვითონ უნდა ასწავლიდეს და სასულიერო პირი გახდეს, მაგრამ ის მაინც მოსწავლე იყოს ყოველთვის. და სულ ყოველთვის სწავლობდეს, ადარებდეს და რაც არ უნდა მიუღებელი იყოს აზრი, უნდა შეეძლოს მოსმენა. მოусმინოს და შემდეგ არ დაეთმოს. მაგრამ მოусმინო. აი ფანატიკოს არ შეუძლია მოსმენა. ის ცუდად ხდება. იწებს კანკალს, აგრესიას, გამოხატავს და ცდილობს რომ გააჩუმოს. და რაც თავარია, ყველაფერი შეადარო წმინდა წერილსა და წმინდა გადმოცემას. მე ვეყრდნობი ამ უთყუარ ხას ღვთის ნებისა, ხო? ნახე როგორი რამეა, რომ წმინდა გადმოცემა და წმინდა წერილი გვასწავლის ორი ტიპის რეალობაზე. ეს არის ორი ტიპის ფასეულობებს. ეს არის მარადიული ურყევი ფასეულობა, რომელიც აისახა დოგმატურ სწავლებაში, რომელიც არის უცვალებელი და მასთან ახლა ეს არის ფორმულირებული წმინდა მამების მიერ ზუსტი ტერმინოლოგიით სამხრთო რეალობა და შენ იღებ რწმენით მას, ხო? და შემდეგ არის ცვლილები, ესე იგი გარდამავალი ღირებული. რაც უბრალოდ დროში გამოვლინდა ეკლესიაში, ბევრი რამე ეკლესიაში ისეთი არ იყო, როგორიც იყო პირველად. ან შემდეგ სხვანაირად შეიცვალა. მაგალითად, მარხვები საერთოდ არ იყო ისე, როგორიც არის დღეს ახლა, ხო? სრულიად განსხვავებულად. ბევრი რა. მაგალითად, ეპისკოპოსები იყვნენ ძოლიანები, ხო, ვიცით? შემდეგ შეიცვალა ბერები გახდნენ. და ასე შემდეგ. ესე იგი, გარდამავალ ღირებულებებზე შეიძლება რომ იფიქრო, იაზროვნო, გესმის? და იყოს განსხვავებული აზრი. ამიტომ არ უნდა მოხდეს გადოგმატიზირება იმას, რაც არის გარდამავალი. აი ფანატიზმიც ეს არის, რომ მარტივ რაღაცას აიღებენ და იმ ეპოქას, აი რა კონკრეტულ ეპოქას აიღებენ და მხოლოდ ის ეპოქა არის უტყუარად გამომხატველი სამხრეთო ჭეშმარიტებისა და მატლის. აი მაგალითად, მხოლოდ თქვა მეხუთე საუკუნეში როგორიც იყო ქრისტიანობა, ისეთი უნდა იყოს დღეს. ანუ მეხუთე საუკუნე თავისი გარეგნულ შინაგანი ფორმებით გადმოღებული და ანახრონისტულად გავრცელებული თანამედროვე ცხოვრებაში. ამ დროს ღმერთს მეხუთე საუკუნე ჰქონდა მისსა კაცობრიობას და ხალხი დაბადა იქ. მაგრამ ამავე დროს მე-20 საუკუნემისა და 21. ანუ 21 საუკუნის ადამიანის დიდება უნდა დღეს ჩვენგან და არა მე-5 საუკუნის ადამიანის. ხაზი უნდა იყოს ქრისტიანული თავისი დოგმატური სწავლებით და წესი ქრისტიანული ცხოვრებისა რა არის? ჩვენი გადმოცემა. ეს არის თანხმობა ერთ სარწმუნოებაში, რწმენაში, დოგმატური სწავლებისა და ქრისტიანული ცხოვრების წესში, ფუნდამენტებში რა. სწორი ქრისტიანული ცხოვრება, ანუ სულიერი ცხოვრების წესში. იმიტომ რომ შეიძლება სწორი კონდეს გადმოცემა, მაგრამ სულიერი ცხოვრების წესი არ კონდეს. განსხვავებული კონდეს და პრინციპი სულიერი ცხოვრებისა შეიძლება ამბობდეს, რომ სხვანაირად უნდა იყოს. მაგალითად, პოლიგამია იყოს, შეიძლება გითხრა, წამს. მაგრამ ვემხრობ პოლიგამიას. ხო, ან მრავალცოლიანობას, ხო? ვემხრობ კიდევ რაღაც ესეთ სიმახინჯეს, არის ჰომოსექსუალიზმი მაგალითად. ან სულიერი ცხოვრების პრინციპები უნდა იყოს და ეს არის საფუძველი, რომელზეც შეიძლება უკვე ადამიანს
არა მოვარდე კალაპოტიდან და სწორედ იარო. და ერთიც რა, ერთი რა ესეთი არსებობს ქრისტიანული სწავლება ხიბლის შესახებ. თუ იცით ხო ხსენიათ? იცით. ხიბშია მთელი კაცობრიობა. ადამიანის შემდეგ. და ხიბს აქვს რადიკალური უკიდურესი ფორმები, როცა ადამიანი უკვე დაავადებულია თავისთავად, ვეღარ ფლობს და ნება აღარ აქვს. და ხიბლისგან თავის დაცვის ყველაზე მარტივი უტყუარი და მთავარი გზა არსებობს შემდეგში, რომ თავი ჩათვალო ხიბლში მყოფად. და შენ უკვე გადარჩენილი ხარ. როცა იცი რომ ხიბლში ხარ, ხო? ანუ ხიბლი რა არის? მოტყუებული მდგომარეობა. მოტყუებული მდგომარეობა შთული შენ თავს, ამ უკვე დაცული ხარ შენ ხიბლისგან. ვერასდროს ვერ გახდები მართლა მოტყუებული. გესმით? მოტყუებული მდგომარეობაში ჩათვლა ნიშნავს იმას, რომ შენ ხარ დაცემული, აღიარებ, რომ დაცემული ხარ. გესმით? და შენ გაქვს წარმოდგენა შენ თავზე ზედმეთ. მოტყუებული მდგომარეობა ის კი არ არის, რომ ტაქსის ღოლი მოგატყუებს და ფულს ვერ გადაიხდი და აი მე ხიბლში არ ჩავარდი და რა კარგი. არა, მოტყუებული მდგომარეობაში იგულისხმება, რომ შენ გაქვს ზედმეტი წარმოდგება წარმოდგენა საკუთარ თავზე. და როცა თული რო შენ აი ესეთი წარმოდგენა გაქვს საკუთარ თავზე, რასაკვირველია შენ იმყოფები სინანულში. და ეს სინანული არის გარანტია იმისა, რომ შენ არ ჩავარდები მართლა მოტყუებულ მდგომარეობაში, ანუ ხიბლში.